Ჩირარი მარტო რუსები არ მონაწილეობენ ამ სამომავლო და მონაწილეობა მიიღო 15-მა რესპუბლიკამ, რომელიც შედიოდა მაშინ საბჭოთა კავშირში. ჩვენი წინაპრები პირველად რო წავიდნენ, ისინი წავიდნენ ჯერ თავიანთ მიწა-წყლის დასაცავად, საქართველოს მოქალაქეები იყვნენ, ესე იგი საქართველოს დასაცავად. ჩვენ არავინ მაშინ არ ფიქრობდა, რომ დაიშლება საქართველოს საბჭოთა კავშირი და ყველა მიიღებს დამოუკიდებლობის გზაზე წავა, იქნება დემოკრატია და დაიცვა, რომ ის ატრიბუტიკაც თურმე საქართველოში კანონით. ანუ ჩვენ როგორც ვარყო ხოლმე კანონქვეშ ამ ბლოკებს, მე პირადად არანაირი კავშირი არ მაქვს რუსეთის პრესმეთი ბლოკთან. მე კავშირი მაქვს აგი პრესმეთ საქართველოს უცავი პუნქტი. მე ახალქალაქის კოორდინატორი ვარ და ყველა ღონისძიება შეთანხმებულია ადგილობრივ ხელისუფლებასთან.